ახლა მე გეტყვი რატო არ ხარ წარმატებული ფრილანსერი და ვიქნები გულწრფელი. იმიტომ რომ 6 თვე შრომას, უძილობას, ძალიან დიდ სტრესს და სწავლას და ამ ყველაფერს გირჩევნია წლობით იქ იმუშაო, სადაც ყოფნაც კი გეზიზღება. მე ამას ვამბობ ჩემი პირადი პრაქტიკიდან გამომდინარე. უკვე წელიწადზე მეტი ადამიანებს ვეხმარები ფრილანს კარიერის შექმნაში და დაგეგმვაში და ყველაზე ხშირად აი ეს პრობლემა მხვდება, რომ ადამიანებს 6 თვე არ შეუძლიათ საკუთარი თავი გადადონ, რასაც ქვია, ბოლომდე დაიხარჯონ, მიაკვდნენ აი ამ საქმეს, რომ მერე წლების განმავლობაში კი არა და მთელი ცხოვრების განმავლობაში იყვნენ ისე, როგორც უნდათ, მაგრამ ეს რთულია და მარტივი არის ყოველ დღე წახვიდე იქ, სადაც გეზიზღება, სადაც ვერავის ვერ იტან და საბოლოო ჯამში ესე გადის დღეებიც, თვეებიც, წლებიც, კვირებიც და ასე შემდეგ. აი ეს არის მთავარი მიზეზი. ამიტომ მე გირჩევთ ყველას აბსოლუტურად, ვისაც გინდათ, რომ გახდეთ წარმატებული ფრილანსერები. გადადეთ 6 თვე თავი. იჯექით YouTube-ში, წაიკითხეთ ეს წიგნები, იყავით ფრილანსინგ პლატფორმებზე, მოусმინეთ YouTube ვიდეოებს, ანუ ეს ყველაფერი გამოიყენეთ საიმისოდ, რომ გახდეთ წარმატებული ფრილანსერები. სხვანაირად დღეში 1 საათი რაღაცეების სწავლით ბოლომდე არ გამოდის ის, რაც გვინდა. ამიტომ ჩაუჯექით, ბოლომდე მიხყევით და ისეთი ცხოვრება გექნებათ, როგორზეც ოცნებობდით. ამაზე დავდებ თავს. თუ ვინმე 6 თვით გადადებთ აი ამ ყველაფერს, გააკეთებთ იმას, რაც საჭიროა და მერე მეტყვით, რომ არაფერი გამოვიდა, ბოდიშს მოგიხდით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ასე არ მოხდება. აი ეს არის ჩემი რჩევა და თუ არ იცი როგორ დაიწყო, საიდან დაიწყო და რა უნდა გააკეთო იმისთვის, რომ წარმატებული ფრილანსერი გახდე, გადმოდი ჩემს LinkedIn-ზე, მომწერე, შემოუერთდი ჩემს პროგრამას და მიიღე ის, რაც გჭირდება. წარმატებებს გისურვებ და დროებით.